გაზა ფაჩულიას სახელობის საკალათბურთო აკადემიაში დასრულდა ტურნირი 2006 წელს დაბადებულ მოზარდთა შორის. საკმაოდ საინტერესო ტურნირი გამოვიდა. გეტყვით, რომ ფინალში ერთმანეთს ორი საუკეთესო გუნდი, ზაზა 1 და იბერი დაუპირისპირდნენ. შეხვედრა ზაზა 1-ის გამარჯვებით დასრულდა ანგარიშით 38-27. ინდივიდუალური პრიზების მფლობელებიც გამოვლინდნენ. MVP, ანუ ყველაზე სასარგებლო მოთამაშის პრიზი აი ამ ტურნირზე ნიკა აბულაძემ მოიპოვა, ზაზა 1-ის გუნდის წევრმა. ყველაზე ეფექტური მოთამაშე მათე ხატიაშვილი გახდა რუსთავიდან. ასევე გამორჩეული მოთამაშეები იბერიდან დათო კაპანაძე და ზაზა 1-დან გოგა ბუკია. ეს ყველაფერი ემსახურება ბავშვების განვითარებას. ბავშვები კალათბურთს ვერ შეიყვანებენ თუ არ ითამაშებენ და ეს წინა სასეზონო ესე ვთქვათ ტურნირი ჩავატარეთ, სადაც 2006 წლიანი დაბადებულ ბავშვებმა მიიღეს მონაწილეობა. სასიხარულოა, რომ ყავდა გუნდები რეგიონებიდან, უმეტესობა ერთი გუნდი იყო აზერბაიჯანიდან ჩამოსული. ძალიან კარგი ტურნირია. კარგად მიმდინარეობს და პირველ რიგში მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც ეს ტურნირი მოაწყვეს.